პეტრეს ეუბნება ამ სიტყვას და მე გეტყვი შენ რამე თუ შენ ხარ კლდე და ამას კლდესაზე და აღვაშენო ეკლესია ჩემი და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერეოდიან მან. ეხლა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, პეტრეს კი არ ეხება მარტო, ჩვენს გვეხება. ჩვენ როცა ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ეკლესიის წიაღში, ერთის ხრი რას ნიშნავს, რომ ეს არის ქრისტეს მისტიკური სხეული და მე თუ შიგნით ვიმყოფები დაცული ვარ ბოროტისგან და ესე იგი ცხონების შესაძლებლობა მაქვს, მაგრამ მე ეკლესიის წიაღში პასიურად არ უნდა ვიმყოფებოდე. იმიტომ რომ ეკლესიის შიგნით მე ვარ ან ცოცხალი ლოდი, თქვა ერთი განმარტებით ეს არის ეკლესიის შენობა, სადაც ჩვენ ცოცხალი ქვები ვართ. და მეორე განმარტებით ორგანიზმია, სადაც ჩვენ უჯრედები ვართ. მე ეკლესიის წიაღში თავად ეკლესიის ორგანული ნაწილი ვარ იმდენად რომ ყველა რო გაქრეს ყველა ადამიანი მორწმუნე და მარტო მე დავრჩე დედამიწაზე ერთადერთი ქრისტიანი მე ვიქნები ეკლესია. გესმით რა შეასაქმე? ანუ ეკლესია არის მთლიანობა, აი ჩვენ მთლიანობაში ვართ ეკლესია და თითოეული ჩვენგანის ეკლესია. თითოეული ჩვენგანი. აი დღეს მაგალითად ვწირეთ, ხო, მთელი სისავსეა ეკლესიის აი აქ დღეს. მთელი სისავსე. რამე ნაწილი კი არ არის. ღმერთის ნაწილი კი არ არის. ღმერთის ნაწილი კი არ შემოვა თქვენში. მთლიანად ღმერთი შემოვა. მთლიანად სისავსე ეკლესიის. ესმით?